Stomatologiuri საქმიანობის უნებართვოდ წარმოებისთვის შვიდი კლინიკა დაჯარიმდა, დაფიქსირდა დეზინფექცია სტერილიზაციის წესების დარღვევაც. ასეთია სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ერთვიანი მონიტორინგის შედეგი. გაფრთხილება მათთვის, ვინც მაღალი რისკის შემცველ სამედიცინო საქმიანობას ეწევა. შესაბამისი ნებართვის გარეშე მუშაობისთვის კანონი 1000 ლარიან ჯარიმას ითვალისწინებს. ერთ-ერთ ასეთ სასამართლო პროცესს დღეს ჩემი კოლეგაც დაესწრო. ნახოთ სიუჟეტი. ათასლარიანი ჯარიმა მაღალი რისკის შემცველი სამედიცინო საქმიანობის ნებართვის გარეშე წარმოებისთვის. განაჩენი ბათუმის საქალაქო სასამართლომ დღეს ერთ-ერთ სტომატოლოგიურ კლინიკას გამოუტანა. სასამართლო პროცესზე ინდივიდუალური ნებართვის არქონის მიზეზად პროცედურული გაუგებრობა დაასახელა. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს წარმომადგენელმა მოპასუხე მხარეს საქართველოს მთავრობის 2014 წლის განკარგულება შეახსენა, რომლის თანახმადაც სტომატოლოგიური საქმიანობა მაღალი რისკის შემცველად ითვლება და რისთვისაც ნებართვა სავალდებულოა. მაღალი რისკის შემცველი სამედიცინო საქმიანობის განმახორციელებელი ვალდებულია საქმიანობის დაწყების და დასრულების შესახებ ინფორმაცია შეტყობინება გააკეთოს სააგენტოში, რაც არ იყო. დღესვე ბათუმის საქალაქო სასამართლომ ბათუმში მოქმედ 7 სტომატოლოგიურ კლინიკაზე იმსჩელა. რეგულირების სააგენტო სამედიცინო საქმიანობის უნებართვოდ წარმოების გარდა ერთ-ერთ კლინიკას დეზინფექცია სტერილიზაციის წესების დარღვევასაც ედავებოდა, თუმცა სასამართლო პროცესი მოპასუხე მხარის მოთხოვნით გადაიდო. ჩვენ ვერ შევძლოთ განუხარებელი ეს ხალხური მაიას წარმოგიდგენთ ადვოკატის ნიშნული მიიღოს მონაწილეობა და დაიცვას მისი კანონიერი წესები. თუმცა გარკვეულწილად დამსგავსებას ცნობის სხვა დროისა და გადადების შესახებ. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს მონაცემებით სტომატოლოგიურ კლინიკებში დეზინფექცია სტერილიზაციის კუთხით დაფიქსირებული დარღვევები, ისევე როგორც უნებართვოდ სტომატოლოგიური საქმიანობის წარმოების ფაქტები საკმაოდ ხშირია. სანიტარული პირობების დარღვევით ამან ხშირია ასეთი შეუცამონი ჩვენთან. ჩვენ დაცებულებები რაც შევამოწმეთ თითქმის ყველაში იყო. ჯერჯერობით რაც შევამოწმეთ. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტო ბათუმში მიმდინარე წლის ბოლომდე სამინისტროში რეგისტრირებული 20, არარეგისტრირებული კი 10 მეტი კლინიკის შემოწმებას გეგმავს.